politicurat motivirebuli zaldoba miughebelia imedia situația ar gauaresteba amis shesxeb jurnalistebtan evrokavshiris elch maganetskhada pavel hershinski ambobs rom mis am faktebis shesxeb srula da informirebuli da imedia aks amas gamoizieben imedi maks sakartveloshi situația arazdros gauaresteba im tsertilamde sadas iarsebebs politicurat motivirebuli zaldoba es ar unda daushvat ganatskhada diplomatma dges ganvitarebul moulenebs gamoexmaura chekhetis elchits tkitset vgmobs zurab japharidzeze tavdes khmas zaldoba miughebeli aghnishna diplomatma, როგორც მან თქვა, აქტიურად ადევნებს თვალს მოვლენებს. Ეს მოვლენათა აბსოლუტურად საშინელი განვითარება. Ძალადობა მიუღებელია საზოგადოებაში, კიდევ უფრო მიუღებელია ეს პოლიტიკოსების წინააღმდეგ, აქტივისტების წინააღმდეგ, ახალგაზრდების წინააღმდეგ, ამბობს პეტრ მიკისკა. Დიპლომატებმა სხვა თემებზეც ისაუბრეს და ჟურნალისტების კითხვებსაც უპასუხეს. ლუკა ხაჩიძე ესაუბრა ელჩებს, ლუკა გისმეთ. Iar politicul admotivele bolii tău dascme biscarda elcevma comentarii ca că te sasebe de oligarchizatis canun proiectis carșe mogan vitare bol movlenebze eurocaușiris misiis chemzvanel mada aseve cehetis ad Austriis elcevma imedi gambut quest rom sacartolos cheli supleba armii reps de oligarchizatis canun sta gaitualist cineps Venecis comisiis da aseve eurocaușiris așe nișneps da mititebeps am mimartulebit eurocaușiris elcevma Pavel Hercinskim dres kidev ertkhel ganmarta, rom sakartvelom natsvlad imisa, rom airchios kanonis migheba, romelits aris personalizebuli, umjobesia, rom archevani gaaketos upro sistemur midgomaze, rodesats saubrobs deoligarkizatsiaze, elchma tkva, rom sistemuri midgoma gulisxmobs mtel rig reformebs, mat choris unda moxtes konkretuli sektorebis, aseve institutsiebis gadzliereba, unda gaizardos angarish valdebuleba da aseve ქვეყანაში გაძლიერდეს ანტიკორუფციული მექანიზმები. ელჩებმა დღეს ასევე კიდევ ერთხელ თქვეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანამ რეკომენდაციები შეასრულოს სრულად და მათ შორის, როგორც იცით, სწორედ ნომერ მე-5 რეკომენდაცია არის ის, რომ ქვეყანაში მოხდეს დეოლიგარქიზაცია. Რა გავლენას მოახდენს საქართველოს შანსებზე, რომ ქვეყანამ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, თუ ქართული ოცნების ხელისუფლება მიიღებს ევროინსტიტუციების მიერ დაწუნებულ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონს, პაველ ჰერჩინსკიმ თქვა, რომ ეს გამოჩნდება წლის ბოლოს, როდესაც ევროპული საბჭო ანუ წევრი ქვეყნები შეიკრიბებიან. ხაზგასმით თქვა მან ასევე ის, რომ გადაწყვეტილება დაეფუძნება ერთსულოვნებას, ანუ 27-მა წევრმა ქვეყანამ ერთად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, იმსახურებს თუ არა საქართველო, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ჩეხეთის ელჩმა კი განაცხადა, რომ დეოლიგარქიზაციის კანონის მიღების შემთხვევაში ეს ბუნებრივად დამატებით დისკუსიებს გამოიწვევს ევროკავშირის დედაქალაქებში. Თორმეტ პრიორიტეტ შორის მეხუთე პრიორიტეტი შეეხება საქართველოში საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაზე მდიდარი ადამიანების გადაჭარბებული გავლენის შეზღუდვის აუცილებლობას. ყოველთვის ქართველებზე იყო დამოკიდებული გადაწყვეტა, თუ როგორ სურთ ამ საკითხთან გამკლავება. ვენეციის კომისია თავის ბოლო რეკომენდაციებში იყო ძალიან მკაფიო, რომ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონის ქონის იდეა არ არის სწორი და შეიცავს სერიოზულ რისკებს. ვენეციის კომისიის რჩევა იყო განსხვავებული სისტემური მიდგომა, რომელიც იმუშავებს მთელს გარე მოზე გამჭვირვალობით, ანგარიშ ვალდებულობით. ევროკავშირი რა თქმა უნდა მიყვება ვენეციის კომისიის რჩევებს, რომელიც არის უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტების მდგენელი. იმედი მაქვს, რომ სწორედ ამგვარ მიდგომას აირჩევს პოლიტიკური ელიტა საქართველოშიც იმისთვის, რომ შესრულდეს მეხუთე დეოლიგარქიზაციის შესახებ პრიორიტეტი. რაც შეეხება კანდიდატის სტატუსს, სამწუხაროდ გადაწყვეტილება არ არის ჩემი ან ჩემი უფროსების, ასევე ევროკავშირის ინსტიტუტების ხელში. გადაწყვეტილება საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების შემდგომ ნაბიჯზე არის ევროკავშირის წევრი 27 ქვეყნის ხელში, უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე. ძალიან მნიშვნელოვანია და ამას მუდმივად ვიმეორებ, რომ ეს გადაწყვეტილება დაფუძნებული იქნება ერთსულოვნებაზე, რაც ნიშნავს, რომ თითოეული წევრი ქვეყანა უნდა დათანხმდეს შემდგომ ნაბიჯებს. დეკემბრამდე ჯერ კიდევ არის დრო და ჩვენ ნამდვილად ველით პროგრესს 12 პრიორიტეტთან დაკავშირებით. ვნახოთ უპირველესად ეს როგორ აისახება ევროკომისიის ანგარიში და როგორი იქნება წევრი ქვეყნების დისკუსია, მაგრამ ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ეს მოიტანს უფრო მეტ განხილვას და უფრო მეტ ფიქრს წევრ ქვეყნებში, რადგან მიგვაჩნია, რომ საქართველოს ხელისუფლების ნაბიჯები თანხვედრაში უნდა იყოს ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან და მოსაზრებებთან. ვნახოთ, რა იქნება შედეგი.
Იცით რომ ევროკომისია ოქტომბერში გამოაქვეყნებს ანგარიშს, ასე რომ ჯერ კიდევ არის დრო პროგრესის მისაღწევად. Ვნახოთ როგორი შეფასება იქნება კომისიას და შემდგომ ქვეყნებს. Გადაწყვეტილებას დეკემბერში მიიღებენ. Რაც შეეხება დეოლიგარქიზაციას, კიდევ არის დრო ამ საკითხის დამატებით განსახილველად. Განსხვავებული მოსაზრებები არსებობს ამ პრიორიტეტზე. Ვნახეთ ვენეციის კომისიის ანგარიში. Მოვისმინეთ მთავრობის განცხადებებიც. Მჯერა რომ შემდგომი განხილვებით საერთო პოზიციის მიღწევა შესაძლებელი იქნება. Ვენეციის კომისია და ასევე ევროკავშირი საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ არ მიიღოს კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ და ნაცვლად ამის აირჩიოს სისტემური მიდგომა, რაც რეფორმებს გულისხმობს. Მიუხედავად კრიტიკისა, ოცნებაში ამბობენ, რომ კანონს მაინც მიიღებენ, მეტიც მართველმა გუნდმა აირჩია ულტიმატუმის ენა და ასეთია მათი პოზიცია ამ პროცესთან დაკავშირებით, რომ ევროკომისიამ დეოლიგარქიზაციის შესახებ მოთხოვნა უნდა ამოიღოს 12 რეკომენდაციიდან.